Salamu mșvidobisa, čemu megobrebo. Tkveni mqopebit taros arxse. Dges minda shemoktavazot oshodzen taros gashla ase temaze. Misi gatsnobis dgidan dgemde. Modit aro vkitkhot taros. Taro gaishleba skemis mixedvit, romelis mi shevadkinem. Da, am schemaze ikneba განლაგებული 7 poziția. Შესაბამისად 7 შეკითხვა. Პირველი შეკითხვა. Როგორ ხედავს ტარო სულ თავიდან თქვენს ურთიერთობას? Აბა ვნახოთ. Რა იყო ეს? Რა ურთიერთობა იყო? Აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას სულ თავიდან. Პირველი. Meore, misi guzrpeloba rogori iqo, sul tavidan. Mesame, misi grznobebi rogori iqo, tavidan. Meotxe, misi miznebi da interesi am urtiertobashi, sul tavidan ve rogori iqo, ra iqo, misi miznebi da interesebi. Da dges. Როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას დღეს? Მეექვსე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Და მეშვიდე, როგორ ხედავს ტარო აი ამ წვილის დაოჯახების პერსპექტივას? Აბა ვნახოთ, ნახოთ როგორ ხედავს აბა. Პირველი. თავიდან რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო, როგორ ხედავს ტარო? Აბა ვნახოთ. Ეს იყო ორი შეყვარებულის ურთიერთობა, რომლებიც თავდავიწყებით არიან შეყვარებულები ერთმანეთზე. Ერთმანეთს ენდობიან, აი როეთყვენ ჭირშიც და ხინშიცო, აი ესეთნაირად. Მეორე, მისი გულწრფელობა მაინტერესებს ახლა, მისი გულწრფელობა. Მისი გულწრფელობა არის იმდენად გულწრფელი, აი როგორც საკუთარ თავს რო ენდობა ადამიანი, აი ისეთი. Mesame, misi grznobebi, aba vnahot. Misi grznobebi. Misi grznobebi, itse trogori, pakizi grznobebi chans, zalian, misi mkhridan, chemo kargo, ai zalian subta, zalian ertguli, zalian pakizi, da zalian kargi adamiani chans, shesanishnavi adamiani. Ეს იყო მესამე და მეოთხე ვნახოთ ახლა მისი მიზნები და ინტერესი ამ ურთიერთობაში. Აბა ვნახოთ მისი მიზნები და ინტერესი. Ყველაფერი კარგი. Ყველაფერი კარგი. თავიდანვე მას ჩაფიქრებული ჰქონდა თქვენთან და აქვს თქვენთან ბედნიერად ყოფნა, ბედნიერი ცხოვრება, ერთად ცხოვრება. ბედნიერად გრძნობს თავს თქვენთან, ძალიან ბედნიერად. Მეხუთე, აი დღეს როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? Აბა ვნახოთ, დღეს როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. Თქვენი ურთიერთობა არის, ეს არის აი ძალიან ღრმა ურთიერთობა, როგორც ფიზიკურ ასე სულიერ დონეზე. Აი როიტყვენ, აი თქვენ უკვე იცნობთ ერთმანეთს, როგორც ცუდი მხრიდან, ასევე კარგი მხრიდან. აი როიტყვენ ხოლმე ერთი ფუთი მარილი უნდა შეჭამო, რომ ადამიანი გაიცნო. Აი თქვენ სწორედ აი ასეთ დონეზე იცნობთ ერთმანეთს. Მეექვსე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Ეხლა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Ai როგორ გითხრათ, ისე აეწყო ყველაფერი ერთმანეთს, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Ai როიტყვენ, უთქვენოთ მას არ შეუძლია. Არ შეუძლია უთქვენოთ. Ai როგორ გითხრათ, ai სადაც არ უნდა იყოთ, ხო, ai ყველგან მოგნახავთ და ყველგან მოვა და ყველგან დაგიდგებათ გვერდით. Ყველა შემთხვევაში მოგისმენთ. Ai თქვენი გულისტკივილი, მისი გულისტკივილია, თქვენი საფიქრალი, მისი საფიქრალია. Ხომ გესმით? Ai ასეთი პიროვნებაა. Მეშვიდე, როგორ ხედავს ტარო ამ წვილის დაოჯახების პერსპექტივას? Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო ამ წვილის დაოჯახების პერსპექტივას. Აბა ვნახოთ. Შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს ლატარის პრინციპით. Da, ეს ამას ვნებშლი ერთადერთ ვარიანტად,
ერთადერთ ვარიანტად და იქნება აქტუალური ყოველთვის როგორც ეხლა მათვის ვინც ნახავს აი ამ ვიდეოს აგრეთვე ერთი თვის მერე ერთი წლის მერე და როცა ნახავთ ყოველთვის აქტუალური იქნება. Ai nahit ce mu cargo, rugurhe da starut, kweni da uđahebis perspektivas, ai. Rugurhe arganiam movita. Inda ianis, amagacurida kalore energiebis, da zbileba, idealt. Rugurhe obt samkaro hels, șigit liet, es da skrinota, șeina hot es argani, ai informația. Ho, a kide vrașeile, pa it kvas. Ak meki araperi. Nu შეიძლება კიდევ დავამატოთ მაგალითად როგორ აეწყობა ამ პიროვნებას ფინანსური საქმე. Აბა ვნახოთ თქვენს პარტნიორს, თქვენს მეორე ნახევარს. Როგორ აეწყობა ფინანსური საქმე? Აბა ვნახოთ კარიერული წინსვლა როგორი იქნება? Აბა ვნახოთ. Ჯერ მასზე გავშალოთ მე თქვენზე. Ესე იგი იშლება ერთადერთ ვარიანტად ოშო ზენტარო ასეთ თემაზე. Მისი გაცნობის დღიდან დღემდე. Gaișala, taro, și să vă amintesc ce mi-s mihedit, dar uite, da, seti, șegit hepi. Tavidan roburhe, da, staro, consulti ortobas, meore, misi gult speloba, misi gznobebi, misi miznebi, da, interese am urtirtobași, dres roburhe, da, staro, consulti ortobas, misi gznobebi, consumi master, roburhe, da, staro, am spilis, da, ojahevis perspectivas. Da, ehla, ei, șli, ojo zentaros, am pirovnebis, ეს იგი თქვენი, თქვენი მეგობარი მამაკაცის თუ ვიცი, ჩაფიქრებული პიროვნების კარიერულ წინსვლაზე. Აბა ვნახოთ, როგორ შეეწყობა ხელი, ნახოთ აბა ჩაფიქრებულ პიროვნებას. Ესე იგი, ეს ტარო იშლება, ოშო ძენ ტარო იშლება, ერთი ვარიანტია ეს და ტარო ეს ლატარის პრინციპით, ვისაც Așa ხვდება ai video, ასე ვთქვათ, აი მასზე რეზონირდება. Აქტუალური იქნება ვიდეო, როგორც ეხლა, ასევე ერთი თვის მერე, ერთი წლის მერე და ასე შემდეგ. Ეხლა ჩვენ ვშლით ჩაფიქრებული პიროვნების კარიერაზე. Აბა ვნახოთ კარიერა. Კარიერული წინსვლა. Ეხლა როგორ არის? Დამაბრკოლებელი რაღაც მიზეზები თუ არსებობს ასეთი რამე. Da, როგორი იქნება მომავალში მისი კარიერული წინსვლა და დამაბრკოლებელი. Ეხლანდელი. Ეხლანდელი არ აქვს, აი ზამაიც კარგი ფინანსური შემოსავალი და ამაზე ფიქრობს, რომ როგორ გაიუმჯობესოს თავისი მდგომარეობა. Აბა ნახოთ მომავალში რას იზავს. Მომავალში. Ai nahet, omoval și rugori, finanțuri, armate baielo de bat, cu partners, samparu tantanat goma, da didiți armate ba ce moc arco, aba e hot cu enzeb nahot, cu en rugor moge marte bat, heli finanțurat, aba nahot cu en rugor moge marte bat, heli finanțurat. Tkveni sakmianoba ehla damapkolebeli mizezebi da momovalshi tkveni sakmianoba da tu arsebobs rami damapkolebeli mizezebi amazets vnakhavt vnakhot tkveni sakmianoba tkveni sakmianoba თქვენ ყველაფერს ვთილობთ, რასაც ხელს მოკიდებთ, ყველაფერი გამოგდით, ხართ ძალიან ნიჭიერი, ბუნებრივად ხართ ძალიან ნიჭიერი და ხართ ძალიან მიზანდასახული. О, როგორი მიზანდასახული ხართ. Პირდაპირ მე ამბოხესული. Აი ეხლა თქვენ რაღაცისთვის იბრძვით, იცით, რომ აი გაიტანოთ აი ეს თქვენი საქმე, გესმით, რომ აი რატომ ძალას ატანთ.
Da, საკმაოდ წარმატებულადაც. Აბა ნახოთ მომავალში, აი როგორია მომავალი. Აი ნახეთ ჩემო კარგო. Აი როგორ გიმართავთ ხელს სამყარო. Და მომავალშიც ასეთივე წარმატებული იქნებით ჩემო კარგო. Da, modit ehla, bolos shevajamot chven es rats vitkvit, tkvens urtiertobaze, es karierul zarmatebaze ki batono, es qvelaperi kargi da modit shevajamot, rogor khedavs taro, ai am tkvens urtiertobas. Rogor khedavs taro am tkvens urtiertobas, aba vnakhot. Nahit, nahit, dacă ar fi arcani, am avut de ce mucargo. Ai pizapir, ai vela doneze, vela doneze, rați, ai harmonia și imcope, vela doneze. Carierul zarmateba, sihvaruli, urtiert gageba, ai vela peri, absolut, vela doneze, mogem artebat, heli, ise rogorț, tkven gindat, ise rogorț, tkven scus ca e harteba. Ai ასეთი იყო ოშოძენ ტარო და გავშალეთ ასეთ თემაზე. Ტაროს კარტი გაიშალა ასეთ თემაზე. Ერთადერთი ვარიანტი იყო ლატარის პრინციპით. Ai ვინც მიყურებთ თქვენთვის არის ეს გაშლა ჩემო კარგო და მით უმეტეს თუ რეზონირდება ამას რაჯობია. Ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა. Ესე იგი მისი გაცნობის დღიდან დღემდე. Ai ასეთ თემაზე გავშალეთ ოშოძენ ტარო. Მადლობა ოშოძენ ტაროს და მადლობა თქვენ რომ მიყურეთ. Da, mismined. Gamoxatit tkvens madlieroba videos kvemot. Videos kvemot daatskapit madlierebis. Tu ikit, ikit aris goni. Kho. Videos kvemot daatskapit madlierebase da like-et as ase tvkat, es igneba. Es ari autsilebeli rogorc tarostvis, aseve tkventvis. Kho, kidev ra gitkhrat personaluri gashlis msurveltatvis. Și gaxenet ce-mi telefonul numărul tău, garda amisa video cu mutați țării, e spală pe informația, tu rogor teba WhatsApp, este Vibers, aplicație și online și personal urat, dar o scașla, e spală pe țării, video cu mut. Ho, câte vrea, gamu i țării, dar o sarhi, rom arga mocșet, ai să ti se ageară gașle, câte pirda pirii ceartfe, minda ghisurot, pedinire, pa geam teluba. Cargat opna, da, ți-i parvelu pe canodet ce muc argepo. Madlu trumi urept, didi, didi, madlu baclelas, da, mama va ce hotramte.